ფაშიზმის გამარჯვების 68 წლის თავის სპეციალური ღონისძიებებით აღინიშნა ფოთში მალტაკუს მემორიალთან მეორე მსოფლიო ომის ვეტერანები და ხელისუფლების წარმომადგენლები შეირიბნენ. სპეციალურად ამ დღის მისალოცად ქალაქს რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილე შოთა მურღულია სტუმრობდა. 35 ფოთელ ვეტერანს დღესასწაულთან დაკავშირებით ადგილობრივი ბიუჯეტიდან 200 ლარიანი ფულადი ჯილდოები გადაეცა. დღეს მათთვის საზეიმო მიღება გაიმართება საარქივო მასალების მიხედვით მეორე მსოფლიო ომში ფოთიდან წასული 2500 ადამიანი დაიღუპა. კაცობრიობის გამარჯვების დღე, ჰევრი ეროვნული ჩვენს სოფლიოს ფაშისტთა დაპყრობის გამარჯვების დღე. ჩვენ ძალიან გვხარია ეს ყველაფერი გამარჯვების დღე, მოულოდნელ ჩვენს სამამულო ომის ვეტერანებს. უსურომად ჯანმრთელობა, მხნეობა, გამძლეობა. მე ქეცვი მათ წინაშე, მათ თავი დადეს, ყველაფერი გაიღეს იმისთვის, რომ გადაერჩინათ არამარტო ჩვენი ქვეყანა, არამედ მთელი სოფლიო. 9 მაისის საზეიმო